გამარჯობა, დღეს 2 მაისია, თქვენ უყურებთ ჯანმრთელობის ფორმულას. დღეიდან ჩვენი გადაცემა სწორედ ამ დროს გავახმო ეთერში. გაზაფხულია ტემპერატურამ საგრძნობლად მოიმატა ქვეყანაში, თუმცა ამასთან ერთად იმატებს ინფიცირებულთა რაოდენობა. დღევანდელი მონაცემებით საქართველოში ინფიცირებულია 582 ადამიანი. გარდაცვლილია 8 ადამიანი, გამოჯანმრთელებულია 207 ადამიანი. მსოფლიოში ინფიცირებულების რიცხვი 3 მილიონზე მეტია, სამწუხაროდ გარდაიცვალა 240,000-ზე მეტი, თუმცა მილიონზე მეტი გამოჯანმრთელებულიც გვაქვს. ვირუსი რომ საშიში, ამაზე ამერიკის მაგალითი ნათლად მეტყოლებს, ქვეყანა სადაც სისტემა აწყობილია და მუშაობს იდეალურად, გააჩნია საკმაოდ მძლავრი სამედიცინო სისტემა, ძლიერი ლაბორატორიული მხარდაჭერით ვირუსს ვერ ამარცხებს. ინფიცირებული ადამიანების დაახლოებით 1/3 ამერიკის შეერთებულ შტატებზე მოდის, სამწუხაროდ გარდაცვალების რიცხვები საკმაოდ მაღალია, ეს იმას მეტყველებს, რომ ესეთი სუპერ სახელმწიფოც კი ვერ უმკლავდება კარგად ინფექციასთან ბრძოლას. აი სწორედ ამიტომ თუ შევადარებთ ჩვენი და მათი განვითარების დონეს, მივხვდებით, რომ სიმშვიდის საფუძველი არ გვაქვს. საქართველოში ამჟამად არსებული სტატისტიკური მონაცემების მიხედვით ასეთ საგანგაშო სიტუაცია არ არის, თუმცა წინ რა გველოდება არავინ არ იცის. ახლა კიდევ შემოგვიერთეს სტუმარი, ნიუ ჰოსპიტალის კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი ვახტანგ კალოიანია დღეს ჩვენი სტუმარი, რომელთანაც საკმაოდ ბევრი შეკითხვა დაგროვდა. ბატონ ვახტანგ, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ გვეცრიეთ. თქვენთან სტუმრობა. ძალიან საინტერესო არის თქვენი მოსაზრება ჩვენთვის ეთერებში, არაერთ ეთერში გიხილეთ და ძალიან საინტერესო მოსაზრებები გამოთქვით და ვფიქრობ, რომ ბევრი შეკითხვაა დაგროვილი საზოგადოებაში. ზოგადად რას ფიქრობთ პანდემიასთან დაკავშირებით და საქართველოს სიტუაციას როგორ შეაფასებთ? რეალურად ჩვენ ვართ ისევ საკმაოდ მაღალი გავრცელების და მაღალი რისკის ზონაში, პანდემია სახეზეა. სამწუხაროდ საქართველოში ამ ეტაპზე შედარებით მშვიდი ვითარება გვაქვს, განსაკუთრებით შეკავების თვალსაზრისით, ჩვენ შევძელით გარედან შემოსული ინფექციების შეტევის, ესე ვთქვათ, ეტაპის შეკავება, არც თუ ცუდად უმკლავდებით შიდა გავრცელებასაც, რაც ეპიდემიოლოგების და ჯანდაცვის ნაციონალური ცენტრის ძალიან ძლიერი ორგანიზებული და ეფექტური მუშაობის შედეგია. რეალურად ჩვენი, ასე ვთქვათ, წარმატება თუ კარგად ყოფნა, ვთქვათ, შედარებით მშვიდად ყოფნა და ნაკლები პაციენტების რაოდენობა ძირითადად არის ამ სამსახურის გამართული მუშაობის შედეგი. ბატონო ვახტანგ, თქვენ როგორც მოგვეხსენება, არის საქართველოს ჰოსპიტალური სისტემა ორად გაყოფილი. მარტივად რო ახსნათ, არის ასე ვთქვათ, ცენტრები, რომელიც მზად არის უმკურნალოს COVID ინფიცირებულ პაციენტებს და არის ეგრეთ წოდებული COVID-free საავადმყოფოები. რამდენად სწორია ეს გაყოფა ჰოსპიტალური სექტორის? ნაკადების ცენტრალიზაციას და მიმართულებას ერთხვრივ მოძრაობას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. შესაბამისად, ცხელების ცენტრების და COVID ინფიცირებულ COVID საავადმყოფოების ეგრეთ წოდებული გამოყოფა აბსოლუტურად სწორია და საუკეთესო პრაქტიკის მაჩვენებელი არის ამ ეტაპზე. ეს საშუალებას იძლევა, რომ მოხდეს, რაც შეიძლება ნაკლები რესურსით უკეთესი შედეგის მიღწევა, შემცირდეს გავრცელება და თვითონ მკურნალობის ეფექტურობა გაიზარდოს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. შესაბამისად, თვითონ სქემა, ესე ვთქვათ, ნახაზის თვალსაზრისით არის სწორი, ლოგიკური, გამართული და დაფუძნებული რეალურად სხვა ქვეყნების საუკეთესო გამოცდილებას. იმ დრომ, რაც ჩვენ მოვიკეთ კარგი შეკავებით, ძალიან დიდი როლი ითამაშა, რადგან ჩვენ შევძელით სხვა ქვეყნების ზოგჯერ ტრაგიკული და ზოგჯერ პოზიტიური გამოცდილების გაზიარება და აქედან გარკვეული დასკვნების გამოდანა. რა თქმა უნდა, სრულყოფილი სისტემა არასოდეს არ არის, გამოწვევები ყოველთვის გვაქვს, თუმცა ეს პრინციპი, როგორაც ახლა ჩვენ მუშაობთ, ძირითადი პრინციპი, რა თქმა უნდა, სწორია და გამართული. ბატონო ვახტანგ, ერთი რამ არის ნიშანდობლივი ამ ბოლო პერიოდში, პრინციპში ეს მრუდი, რომელზეც ჩვენ მუდმივად ვლაპარაკობთ, რაღაცა დონეზე გვიჭირავს მთელი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში. ეხლა შეიცვალა ის, რომ ბოლო პერიოდში დადასტურებული შემთხვევების საკმაოდ დიდ ნაწილს წარმოადგენს სამედიცინო პერსონალი. ეს რას შეცვლის? შეიძლება ეს გახდეს ახალი ეტაპი? ეს ძალიან დიდი გამოწვევა. ბოლო ოფიციალური სტატისტიკით 12.7%-ია თუ არ ვცდები ინფიცირებულების საერთო წილში ექიმების, სამედიცინო პერსონალის წილი, ექიმების, ერთნების, სანიტრების და ტექნიკური პერსონალის, ეს ძალიან დიდი გამოწვევა. იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენ
დავდგებით დიდი რაოდენობის პაციენტების წინაშე სერიოზულ პრობლემას შექმნის. ბატონო, ამის ერთ-ერთი რისკი ხო არ არის ის, რომ ადამიანური მომენტია სულთად, რომ COVID-free ავადმყოფოში ვმუშაობ, ჩემთან არ შემოდის ინფიცირებული და იცით, არ ვარ შესაბამისად მზად, არ ვაქცევ ამდენ ყურადღებას. ხო არ იწვევს გარკვეულ პრობლემებს აი ამ გავრცელების თვალსაზრისით? ესეც იწვევს, რა თქმა უნდა, პრობლემას. რა თქმა უნდა, ცოტა შერბილდა ვითარება ვთქვათ, მანქანების გაშვებამ, გარკვეულმა კარგმა ციფრებმა და კარგმა შედეგებმა ცოტა გაგვათავამა, თუმცა უნდა ითქვას, რომ ბევრი ძალიან კვალიფიციური სხვა შორის და არც თუ ბოლო ცუდი ხარისხის კლინიკები პირველივე ეტაპში ჯერ კიდევ როცა 200 პაციენტი ყავდა ქვეყანაში, მაშინ გაჩერდა. ეს სისტემური პრობლემის მაჩვენებელია ჩემი აზრით. ერთი გაჩერდა გულისხმობთ ინფექციის გამო. ინფექციის გამო კარანტინში გადავიდნენ, თქვათ, ერთი ცნობილი კარდიოლოგიური კლინიკა, მეორე ჰოლანდიური კლინიკა, 5 კლინიკა, რეგიონში არის რამდენიმე კლინიკა, ანუ ეს პირველ ეტაპზე მოხდა. ეხლა ვხედავთ, რომ ტრენდი წავიდა სასწრაფოს ექიმების დასნებოვნების და უკვე გარკვეული შემთხვევები, მაგრამ სავედნეროდ არ არის რეანიმატოლოგებში, იმიტომ რომ ეს კიდევ უფრო მძიმე იქნებოდა, თქვათ, COVID ცენტრებშიც გამოჩნდა. ეს კიდევ ერთხელ მიგვინიშნებს, რომ კრიტიკულად უნდა გადავაფასოთ როგორც პერსონალის დაცვა ტექნიკური საშუალებებით, ისე ამ ტექნიკური საშუალებების სწორი გამოყენების ცვლა. ჩვენ გვჭირდება ქვეყანაში ერთიანი სისტემა პერსონალური დაცვის საშუალებების გამოყენების, ნაკადების მართვის, ჰოსპიტალში გულისხმობ, პრეტრიაჟის, ტრიაჟის, შიგნით ნაკადების განაწილების და რაც მთავარია, პერსონალური უსაფრთხოების საშუალებების ადეკვატური გამოყენების. რაც სამწუხაროდ ჩვენ სისტემაში ჯერ არ აქვს. კლინიკები, რომლებიც უნდა ჩართული იყვნენ COVID-ის მართვაში, შედარებით აქტიურად დაკავდნენ ამითი, დანარჩენი ჩვენ ვერ ვხედავთ სისტემის მიერ მართულ მომზადებას პერსონალის. რეალურად ეს ყველაფერი არის დამოკიდებული იმ საავადმყოფოების, თქვათ, მენეჯმენტის პასუხისმგებლობაზე, თქვათ, რომლებიც ცდილობენ, რომ მოამზადონ ეს კლინიკები კარგად და უსაფრთხოება დაიცვან კლინიკების. მთავარი პრობლემა, რასაც ეხლა ვხედავ და რაც ჩემი აზრით მიზეზი არის პერსონალის კოლეგების დაინფიცირების, არის არასისტემური მიდგომა ინდივიდუალური დაცვის საშუალებებთან, როგორც მომარაგების თვალსაზრისით, ისე განსაკუთრებით სწავლების და მერე ამის კონტროლის თვალსაზრისით. საკმაოდ ისეთი ფართო პრობლემა შეიძლება გახდეს ეს ჩვენი ქვეყნის ჯანდაცვის სისტემისთვის და მთლიანად მოსახლეობის წინ ფონზე, როდესაც ჩვენ გვაქვს 10 სამკურნალო ცენტრი ქვეყნის მასშტაბით და ჩვენი პაციენტების რაოდენობა, როგორც აღნიშნეთ, ასე ვთქვათ, შთამბეჭდავად გამოიყურება, მაგრამ ასევე გვაქვს ჩვენ 5 COVID-free ავადმყოფო დაკეტილი საკარანტინო რეჟიმში. ხო არ ნიშნავს ეს პერსონალის სამედიცინო რესურსების არასწორ მოხმარებას და გაფლანგვას და ასევე ერთი კითხვა მაქვს. უნდა იყოს თუ არა COVID-free ავადმყოფოებში ზუსტად ის აღჭურვილობა პაციენტის მიღებისას, რასაც იყენებენ, ასე ვთქვათ, COVID-ის სამკურნალო ცენტრები. ყოველდღიური გამოყენება იმ აღჭურვილობის, რასაც COVID ცენტრები იყენებენ, სკაფანდრი, N95 ეს თქვათ მაქსიმალური დაცვის სისტემა, რა თქმა უნდა, ყოველდღიურად და ყოველწუთს არ არის აუცილებელი, თუმცა ყველა ჰოსპიტალს უნდა კონდეს სივრცე გამოყოფილი ამ პაციენტებისთვის, უნდა კონდეს სხვადასხვა რაოდენობის საეჭვო პაციენტების მიღების სქემა, იქნება ეს 1, 5 თუ 50, რათა სამკურნალო პროცესი არ შეჩერდეს და ისე არ შეჩერდეს, რომ პაციენტმა მიიღოს სრული სამედიცინო მომსახურება. თავისუფლად შეიძლება პაციენტი, აი, რასაც თქვენ ძალიან წვავე მუცლით მოხვდეს კლინიკაში, მას კონდეს ცხელება, კლინიკამ ვერ მიიღოს და ამასთანავე პაციენტს კონდეს რისკი COVID-ის, ან ეპიდემიოლოგიური, ან კლინიკური. მან ეს დახმარება უნდა მიიღოს. დღეს ჩვენ ამას ვახერხებთ ცხელების ცენტრებში და COVID კლინიკებში. თუმცა არა COVID ცენტრში, როცა ეს პაციენტი მივა, თუ ის მოთავს და ჩვეულებრივ დიდ დარბაზში, თქვათ, ან ჩვეულებრივ განყოფილებაში, რა თქმა უნდა, ეს დრამატული იქნება შემდეგ. უნდა იყოს და არის კიდეც უმრავლეს შემთხვევებში სივრცეები, თუმცა მე ვერ ვხედავ ამის რაღაცა ერთიან სქემას. უმრავლეს კლინიკებში არის, მაგრამ ეს არ ფუნქციონირებს ერთი წესით. გამოჩნდა თითოეული კლინიკის პატიოსნებაზეა დამოკიდებული გვექნება თუ არა COVID-free ავადმყოფოს პატიოსნება, რა თქმა უნდა. გვექნება თუ არა ესეთი სივრცე გამოყოფილი აღჭურვილობა გვექნება თუ არა. მაგალითისთვის მოგყვებით, რამოდენიმე დღის უკან მქონდა ესეთი შემთხვევა, კახეთიდან დამირეკეს პაციენტზე, კახეთი იმ წუთისთვის ითვლებოდა, ასე ვთქვათ, მწვანე ზონად. პაციენტი, როდესაც გამოუკითხე, ასე ვთქვათ, ეპიდანამნეზი 2 კვირის განმავლობაში საერთოდ არ იყო სახლიდან გასული, არ აღნიშნავდა
იცნობდა არანაირ უცხოეთში მყოფ ახლობლებთან კონტაქტებს და მას ჰქონდა 38.5 ცხელება, მწვავე მუცელი დადიაგნოზებული. კახეთიდან მეცხრე საავადმყოფომდე ამ პაციენტს დაახლოებით 5 კლინიკამ უთხრა უარი მიღებაზე. თუმცა როდესაც ჩვენ მივიღეთ ეს პაციენტი და ვემზადებოდით ოპერაციისთვის, ვიდრე დაიწყებოდა სტანდარტული კვლევა, ჩავიცვი შესაბამისი აღჭურვილობა, ვაწარმოეთ შესაბამისად პაციენტის გასინჯვა და ამის შემდეგ როდესაც დავსვით, რომ ეს იყო სუფთა ქირურგიული პრობლემით გამოწვეული ცხელება, გავათავისუფლეთ პაციენტის შეზღუდვებისგან, ავიყვანეთ საოპერაციოში და მართეთ ისე როგორც მოითხოვდა პროტოკოლი. თუმცა აი 5 საავადმყოფოს უარი, ყველა სხვა რა აქვს ესე საშუალება დაურეკოს პირადად ექიმს. ზოგი ესეთ ღია სივრცეში ეძებს პრობლემას და ეს თავის მხრივ ხوار გამოიწვევს სხვა ნოზოლოგიების დამძიმებას, გართულებას, რაც თავის მხრივ ჯანდაცვის სისტემისთვისაც პრობლემაა და ბიუჯეტისთვისაც პრობლემაა. რა თქმა უნდა, ძალიან ხშირია ის, რასაც თქვენ ბრძანებთ სამწუხაროდ, კლინიკები თავს არიდებენ ცხელებიანი პაციენტის მიღებას და ამასაც სჭირდება ორგანიზება შესაბამისი, იმიტომ რომ მწვავე-მუცელი, ინტრაცერებრული ჰემორაგია, ინსულტი, ბევრი სხვა პრობლემა, რომელიც არა-კოვიდ მედიცინა სამწუხაროდ არავის გაუქმებია და პაციენტები ისევ ხვდებიან ამ დიაგნოზები და მოხვდებიან კლინიკაში, ამიტომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ უსაფრთხოდ ამ პაციენტების მიღება, ტრიაჟი, გადანაწილება, უსაფრთხოების დაცვა და მერე შესაბამისი ოპერაციის წამოვა. ინტრაცერებრული ჰემორაგია თუნდაც კოვიდ პაციენტი იყოს, რომელსაც სასწრაფოდ ჭირდება დრენირება, გასაგებია რომ იმას ვერსად ვეღარ წავიყვანთ, ვერც კოვიდის ცენტრში გადავიყვანთ, ვერც ცხელებაში და იქვე უნდა მოვემსახუროთ არა-კოვიდ კლინიკაში. შესაბამისად, ისინიც მზად უნდა იყვნენ ამისთვის. მანდაც მთლად ეხლა რამდენადაც შემოსავლია ჯანდაცვის რომ გარკვეულ აქტივობას გეგმავს მაგ მიმართულებით და კარგი იქნება თუ ეს სისტემური იქნება და რაღაც მხარვეზები არ იქნება ლოჯისტიკაში. და ანუ მთავარი, ასე ვთქვათ, დამამუხრუჭებელი ფაქტორი პაციენტის არ აღმოჩნდება ცხელება. რა თქმა უნდა. და ფართო კლინიკურად იქნება მისი მდგომარეობა. ცხელება არის ის სიმპტომი, რომელიც ბევრ დაავადებას თან ახლავს, რომელსაც საერთო არაფერი არ აქვს კოვიდთან. არც ვთქვათ რისკი არის კოვიდის ნებისმიერი პათოლოგიის დროს შეგვიძლია ცხელება გქონდეს როგორც ერთ-ერთი კლინიკური ნიშანი და ეს არ უნდა იყოს დახმარებაზე ვარისთვის მიზეზი. ერთს დავაზუსტებ, აი რაც თქვენ ბრძანეთ, კახეთი მწვანე ზონა. დიახ, ეპიდემიოლოგიური ანამნეზი აქვს მნიშვნელობა, მაგრამ შიდა გავრცელების იმ ეტაპზე და ამას ჯანდაცვის ნაციონალური ცენტრი ხშირად ამბობს. ჩვენ რეალურად ყველა საეჭვო პაციენტი ცხელები უნდა მოვექცეთ ეპიდემიოლოგურად და ინფექციის თვალსაზრისით როგორც კოვიდ პაციენტს. რათა დავიცვათ პირველ რიგში პერსონალი და შევძლოთ დახმარების აღმოჩენა პაციენტის. პერსონალის დაცვაზე რახან ბრძანეთ, აქვე გკითხავთ ტესტებთან დაკავშირებით. ხო არ ფიქრობთ, რომ მე მესმის, რომ თქვენ ინფექციონისტი არ ხართ, მაგრამ თქვენი შეხედულება ჩვენთვის საინტერესოა. ხო არ თვლით, რომ ეხლა არის ის ეტაპი, როდესაც უნდა დაიწყოს ძალიან აქტიურად სამედიცინო პერსონალის გატესტვა. აი ბატონი თენგიზ ცერცვაძე აღნიშნავდა, რომ ჩვენ თავდაპირველად ჰქონდა ცოტა ტესტები და გამოვიყენეთ ძალიან რაციონალურად. ზუსტად იმ მიზნებში ვისროდითო, სადაც სასროლი იყო და პრინციპში ვეთანხმები ამაში. ეხლა ხომ არ არის ის მომენტი, რომ უნდა დავიწყოთ სამედიცინო პერსონალის გატესტვა, იმიტომ რომ ეს შეიძლება გახდეს აფეთქების საფუძველი. ჯგუფი პოპულაციაში, რომელიც ძალიან მაღალი რისკის არის, ესენი არიან პოლიციელები, ჯარი, საზოგადოებრივი მუშაკები, ადამიანები, რომლებიც იძულებით ქუჩაში არიან, დამლაგებლები, საჯარო სივრცეში მომუშავე ადამიანები, რომლებიც მაინც მიდიან ბანკის თანამშრომლები, ჟურნალისტები და პირველ რიგში სამედიცინო პერსონალი. მე რამენათაც ვიცი, ეხლა უკვე მაგისი ტექნიკური რესურსი არის და სამინისტრო გეგმავს უკვე სამედიცინო პერსონალის დატესტვას, უბრალოდ მეტი დეტალები იქნება, კარგი რომ ვიცოდეთ, ვის რა სქემით და როგორ. ეხლა როგორც ვიცით, ერთ-ერთი მხოლოდ კოვიდის და ცხელების ცენტრის თანამშრომლებს ტესტავენ, ესე ვთქვათ. ხო, იმედია, უბრალოდ მან კარგი იქნება მეტი გარკვეულობა და ვთქვათ მეტი უფრო ცალსახა გეგმა მოქმედების, ვინ როდის იტესტება, რა ჩვენებით იტესტება. კარგი რაც მოხდა, ეხლა შეიცვალა პროტოკოლი ტესტირების, ლაბორატორიული ტესტირების და ის კი უკვე გაფართოვდა უფრო ჯგუფები. ამის გარეშე არაფერი არ გამოვა. ჩვენ ეს 100,000 ტესტი უნდა გქონოდა აპრილის დასაწყისში. ვერ მოხერხდა ამისი, ვთქვათ, ორგანიზება, ეს 100,000 ტესტი ეხლა გვაქვს. და იმედია რომ ამას ძალიან ოპტიმალურად გამოვიყენებთ და ექიმები ამაში პირველია და სამედიცინო პერსონალი. თავარია რომ ამ ეტაპების ოპერატიული მოქმედება მოხდეს და მათ შორის დროში წვეტა არ იყოს სიმხელა რომ ჩვენ მივიღოთ ტრაგიკული შედეგები ნებისმიერ შემთხვევაში. აი მაგალითისთვის რომ განვიხილოთ, როდესაც ჩვენ მივდივართ გეგმიურ ოპერაციაზე ან პაციენტ ზოგადად ვამზადებს საოპერაციოდ, ჩვენ სტანდარტში გვაქვს უსაფრთხო სისხლი. ხო არ არის მოსაზრება სწორი იმასთან დაკავშირებით, რომ სტანდარტში ჩავსვათ ესეთ პაციენტებთანაც, ასე ვთქვათ, კოვიდი
COVID ტესტი და ჩვენ ასე ვთქვათ აღვადგინოთ თუნდაც იგივე გეგმიური სერვისი. გეგმიური სერვისი, რომელიც ახლა დასტოპებული ყავს, ისევ ერთეული ექიმების პატიოსნებაზეა დამოკიდებული, ჩვენ მას დავუწერთ თუ არ დავუწერთ სასწრაფო დაყოვნებული წესით საჭიროებას, ანუ სახელმწიფოს მოვატყუებთ თუ არ მოვატყუებთ და ამ ადამიანებს, რომელსაც გადაყვანილი ყავს გაურკვეველი ვადით მოცდის პერიოდზე, უქმნით ძალიან მაღალ რისკს, რომ ეს გეგმიური შემთხვევები, თუნდაც იგივე კარდიოქირურგიულ პაციენტებს გულისხმობ, გახდეს სასწრაფო მწვავე საოპერაციო იმ ფონზე, როდესაც ჩვენ არ გვაქვს გაწერილი სქემა COVID-free კლინიკებისთვის. ელოდება ეს ხალხი ამ ოპერაციას და ხსნას. იცით, დასაწყისში აი მარტის შუა რიცხვებიდან აპრილის პირველ ნახევრამდე ალბათ ამის გაკეთება რთული იქნებოდა და მიუხედავად რომ სულ არ მაღალი აზრის ჩვენი ჯანდაცვის სისტემაზე აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება იქნა მიღებული ჩემით რომ გეგმიური ოპერაციები შეჩერდა ჩვენ მაშინ თითქმის არაფერი არ ვიცოდით ვირუსთან შეხედვით არ ვიცოდით რა რაოდენობა იქნებოდა პაციენტების და პრიორიტეტი აბსოლუტურად სწორად იყო გადატანილი შეჩერებაზე ამ ინფექციას. ამიტომ იმ ეტაპზე რა თქმა უნდა შეჩერება სწორი იყო. ეხლა რა თქმა უნდა მე მგონი ეხლა უკვე მივედით ალბათ აი მე-7 კვირას დამთავრდეს და უკვე მივედით ალბათ იმ ფაზაზე, როცა ნელ-ნელა გეგმიური სამედიცინო მომსახურება უნდა გავხსნათ. ძალიან საინტერესო არის აქ მაგალითად ისრაელის და არა მარტო ისრაელის ბევრი კლინიკა, ბევრი ქვეყანა უკვე ამას დიდი ხანია ესე აკეთებს. ყველა პაციენტი რომელიც მოდის იტესტება. თუ ჩვენ ამისი ლოჯისტიკური საშუალება გვექნება, რა თქმა უნდა, ბევრად უსაფრთხო იქნება ყველა გეგმიური ჩარევისთვის პაციენტის წინა საოპერაციო ვთქვათ გატესტვა და ჩვენ შედარებით 7 თვეში. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ინფექციის კონტროლის ღონისძიებები შევამციროთ. რა თქმა უნდა, აქტუალურობა ინფექციის კონტროლის ზომები, უბრალოდ სტანდარტული ინფექციის კონტროლის ზომები, თუნდაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი უსაფრთხო მუშაობის. ტესტირება ამათში პირველია გეგმიური პაციენტების ტესტირება, როცა ის გაიხსნება. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს სავალდებულო, ესე ვთქვათ, და შედიოდეს, ესე ვთქვათ, წინა საოპერაციო მომზადებაში. მოდი ახლა მომავალზე ვთქვით ორი სიტყვით, თქვენი აზრი როგორია? პოსტპანდემიური სამყარო როგორი იქნება დაახლოებით, როგორ წარმოგიდგენიათ? აი WHO-ს ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა მაგალითად თქვა, რომ შვედეთის მაგალითი არის სამაგალითო, თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ ამ ინფექციის პირობებში. სხვათა შორის არასწორად გაიგო საზოგადოების დიდმა ნაწილმა და ჩათვალეს, რომ შვედეთს რახან არ ქონდა ძალიან მკაცრი შეზღუდვები, ჩათვალეს, რომ აუ ჩვენ ყველა გამოვკეტეს სახლში, ეს ასე არ არის, რა თქმა უნდა იქ იყო აქცენტი გაკეთებული. შეზღუდვები ქონდა შვედეთსაც არ არის. იქ აქცენტი იყო გაკეთებული იმაზე, რომ შვედეთის მთავრობამ აქცენტი გააკეთა იმაზე, რომ მათი მოქალაქეებისგან ელოდნენ, რომ მათ ძალიან მაღალი სამოქალაქო თვითშეგნება ექნებოდა და ასეც იყო და დიდი ბოდიში ჩვენ საზოგადოებასთან, მაგრამ მე მგონი ამის იმედად ჩვენ ვერ ვიქნებოდით. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად აკრძალვების წინააღმდეგი ვარ ცხოვრებაში და უფრო ლიბერალური შეხედულებები მაქვს გარკვეულ საკითხებზე, ამ შემთხვევაში ალბათ მაინც სწორი იყო ეს. ესე გავყოთ ორ ნაწილად. საინტერესო ხუმრობა არის მაგასთან დაკავშირებით. აღარავინ აღარ კითხულობს როგორი იქნება პოსტპანდემიური სამყარო, ყველა კითხულობს როდის იქნება პოსტპანდემიური სამყარო. რეალური კითხვა ეხლა ეს არის. იქნება უკვე დამთავრდეს. უბრალოდ როდის იქნება ეს, თქვა, როდის დადგება პოსტპანდემიური დრო. ძალიან აქტიურად არის მოსაზრება და რა თქმა უნდა ამას სერიოზული არგუმენტებიც აქვს, რომ ჩვენ ამ ვირუსთან ერთად გარკვეული ფორმით თანაცხოვრება მოგვიწევს. როგორც ღორის გრიპი არ წასულა, როგორც საბოლოო ჯამში მთლიანად, ან როგორც ჩვეულებრივი გრიპი, ისეთ არ რჩება. ჩემი აზრით SARS-CoV-2 ვირუსი ჩვენთან ერთად და ჩვენ უნდა შევძლოთ ოპერირება სამედიცინო სისტემამაც და საზოგადოებამაც ამ ვირუსთან ერთად. შესაბამისად, ის სიფხიზლის მაღალი ხარისხი სავარაუდოდ ძალიან დიდ ხანს დაგვჭირდება. მე მიჭირს კონკრეტული თარიღის ხმა, მაგრამ აბსოლუტურად ვთქვათ, იმ ინფორმაციით, რასაც ვფლობ, საკმაოდ დიდ ხანს უნდა გაგრძელდეს ეს ამბავი. იმის გათვალისწინებით, რომ კურნალობის თვალსაზრისით დიდი იმედები მე მგონი არ გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან ერთმანეთის გამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება. შეცვალოს ვითარება იქნება ვაქცინა, რომელიც კიდევ უფრო ბუნდოვანია. ლოგიკის მიხედვით ალბათ ასე უნდა დამთავრდეს, რომ ვაქცინა შეიქმნას ალბათ. თუმცა აქ რო არის უცნობი ვაქცინების რაოდენობა, ხარისხი და ასე შემდეგ. ამ პერიოდში ის მაგალითს და თქვა ჩვენ საზოგადოება საბოლოო ჯამში ჩვენმა მოქალაქეებმა საკმაოდ ადეკვატურად ირეაგირეს. იყო, რა თქმა უნდა, იქ გარკვეული, ეს თქვა, სამხრეთული, ქართული თავისებურებები, თუმცა ძირითადად ჩვენ შევასრულეთ, ჩვენ მივაღწიეთ ფიზიკურ დისტანცირებას. საბოლოოდ იყო იქ თქვა კრიტიკული პერიოდები, დღესასწაულების წინ, თქვა საღამოობით, რთულია, როცა ესეთი ამინდია, როცა თქვა ესეთ გარემოში ცხოვრობ, რთულია სახში ყოფნა, მაგრამ
მაინც მე მგონია რომ საზოგადოებამ აბსოლუტურად ადეკვატურად ირეაგირა ამაზე. გაგებით მოეკიდა და შეასრულა რა თქმა უნდა. იგივე ნიღბიანი მოქალაქეები გარეთ უკვე რომელიც ჩვეულებრივი ამბავია და არავის არ უკვირს. მე მგონი აღარავინ აღარ მოძრაობს ხელი სანიტაიზერის გარეშე. მაღაზიებში გვახსოვს რა იყო პირველ კვირეებში, თქვა კატასტროფა ხდებოდა ხოლმე და ეხლა შედარებით მოწესრიგებულია. თვითონ პერსონალის შეგვიძლია ქართველებს რიგში დგომა მოწესრიგებულა. რა თქმა უნდა, მე ვთვლი რომ არა ჩვენი საზოგადოების ძალიან სერიოზული, თქვა ბზაობა და ძალიან კარგი შესრულება ამ დირექტივების მე მგონი ბევრად მძიმე ვითარებაში ვიქნებოდი. ვერანაირი საპოლიციო თუ საკომენდანტო ღონისძიებებით ვერ მივაღწევ შედეგს თუ საზოგადოებამ ამას ადეკვატურად არ უღასო. რეჟიმში მე ვფიქრობ რომ ჩვენ როგორც ვსწავლობთ რაღაცა ქცევის წესებს ყოველდღიურში და ნორმაში ვაჯენთ, ასევე უნდა ჩვენმა მმართველმა სისტემამ გააკეთოს შესაბამისი გადახედვები შეზღუდვების, იგივე პროტოკოლების დაწესების და მუდმივად ერთ კისერში მოჭერილ რეჟიმში ვერ ვიცხოვრებთ და ეს გამოიწვევს ზუსტად იმას, რომ ერთხელ აფეთქდება ყველაფერი და ყველას ერთად გაევსება ეს მოთმინების ფიალა. როგორც დიახ, პოდიში. კითხვა მაქვს შემდეგი, ბატონო, COVID სამკურნალო დაწესებულებებში. ვიცით, რომ ძალიან მაღალი რისკია პაციენტთან ურთიერთობის შედეგად დაინფიცირდეს პერსონალი. იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ვიცავთ თუნდაც აი 2 კვირით ამ ადამიანებს ვამუშავებთ, შემდეგ 2 კვირით ესენი მიდიან კარანტინში, არის სისტემაში ესეთი პრობლემები, რაც ჩემი თვალით მაქვს ნახი, რომ პერსონალმა, რომელმაც დაამთავრა რეანიმაციაში 24 საათიანი მორიგეობა, გამოდის დაწესებულებიდან და ის მიდის სახლში ოჯახის წევრებთან. რამდენად სწორია, როდესაც ხდება აი ესეთი ერთის მხრივ მაღალი დონის შეზღუდვა თითქოს და ვაკონტროლებთ და მეორეს მხრივ მორიგეობის შემდეგ ჩვენ პერსონალს უშვებთ სახლში დედასთან, მამასთან, მშობლებთან, შვილებთან და ოჯახის წევრები დაახიცებენ. ზეითად სავისწავლებელი ოჯახის წევრებიდან დასნებოდნენ, ხო, რამდენიმე შემთხვევა ესეთი იყო. რა თქმა უნდა, ეს ყიფათის შემცველია, თუმცა ის კოლეგები, რომლებიც წავლენ სახლში, თუნდაც სახლში, ისინი სასურველია რომ იზოლაციის პირობებში იყვნენ. მაგრამ მოდით მეორე მხარეს ვთქვა, ჩვენ ყავდა ჰოსპიტალში, ერთ-ერთ ჰოსპიტალში იყო ძალიან საინტერესო ვითარება, 2 საეჭვო პაციენტი იყო ერთდროულად, საბოლოო ჯამში არ დაუდასტურდათ იმათ, მაგრამ საჭირო გახდა ექთნების, თქვა, იზოლაციაში გადაყვანა, თუნდაც დროებით სანამ პასუხები მოვიდოდა. მათ 70%-ს არ აღმოაჩნდა სახლში ის პირობები, რომ გადასულიყვნენ იზოლაციაში. ეს სამწუხარო ჩვენი საზოგადოების მოცემულობა, ჩვენს სამედიცინო პერსონალს უმრავლესობას არ აქვს საშუალება, რომ წავიდეს იზოლაციაში. აქ სახელმწიფომ უნდა იმუშაოს უკვე. რამდენი კოლეგა იცით, ირგვლივ არ რამდენი ახთაი, რომელსაც შეუძლია ცალკე გადავიდეს საცხოვრებლად და იყოს მარტო და ვთქვათ ოჯახისგან დამოუკიდებლად აქ უბრალოდ ამის პირობებში. შესაბამისად, ეს გამოწვევა რა თქმა უნდა, აქ სისტემური გადაწყვეტილება მოსაძებნია. არ არის აუცილებელი ყველა კარანტინში წავიდეს, მაგრამ იქ მაშინ ტესტირების სქემა უნდა იყოს ცოტა უფრო აქტიური, რომ ეს რისკები შევამციროთ. ხო, მაგრამ ჩვენ სისტემისგან თითქოს დავინახეთ რაღაც პასუხისმგებლობის აცილების მომენტი, როდესაც გაკეთდა ესეთი განცხადება, რომ ჩვენი კოლეგები COVID-free ავადმყოფოებზე იყო თუ სწორად მახსოვს, არ დაინფიცირებულან კლინიკაში. ეს რა კვლევის საფუძველზე შეგვიძლია მოვისმინოთ ჯანდაცვის მინისტრისგან. ერთ-ერთი ცუდი პასუხი რაც იყო, არ შემეშინდება ამის თქმა, იყო ის, რომ მან გაყო ერთმანეთისგან სახელმწიფო კლინიკები, კერძო კლინიკები, COVID ჩართული კლინიკები და COVID ჩაურთველი კლინიკები. ის ეცადა პასუხისმგებლობა აეღო სახელმწიფო სისტემაზე და საერთოდ არ მართა კერძო სისტემა და არაჩართული კლინიკები. პრობლემები ჩვენ ჩართულ კლინიკაში მე მგონი პირველი დაინფიცირების შემთხვევა არის რამდენიმე დღის წინ, ხო? ჩვენ ყოველთვის გვინფიცირდებოდა არაჩართული კლინიკები. და ამაზე თავიდანვე ჯანდაცვის რომ თქვა, რომ ეს მისი პასუხისმგებლობა მთლად არ არის, ის ზრუნავს მის 3 ავადმყოფოზე თუ 10 ავადმყოფოზე, შესაბამისად უზრუნველყოფს მათ და აქ ნუ რამდენიმე კომისიას გააგზავნის და გეგმებს მოითხოვს. ეს იყო ჩემი აზრით ყველაზე სუსტი წერტილი ჩვენი სამინისტრო მორიგად მოიქცა არა როგორც რეგულატორი და სისტემის მმართველი, არამედ როგორც ერთ-ერთი მოთამაშე ამ სისტემაში და მისი სახელმწიფო საავადმყოფოების პატრონი. ეს იყო ყველაზე დიდი გამოწვევა ჩემი და ეს შედეგები, რასაც ახლა ჩვენ ვიმკით, მისი ასახვა. გეთანხმებით აბსოლუტურად და აქვე აღნიშნოთ ალბათ და დათოს დამეთანხმება, რომ ჩვენ არ გამოვდივართ რაღაცა ჩასაფრებული პოზიციიდან და არ ვეძებთ სპეციალურად შეცდომებს. პირიქით
ჩვენ ერთი გუნდი ვართ ყველანი ჯანდაცვის სისტემა ეხა ერთად უნდა დადგეს როგორც არასდროს ისე არის მნიშვნელოვანი ეხა ერთსულოვნება ექიმებში თუმცა ეს იმას არ ნიშნავს რომ ჩვენ რაღაც ირაკლიმის პოზაში უნდა დავდგეთ და კრიტიკული შეკითხვები არ დავსვათ და შეცდომები არ აღმოვაჩინოთ იმიტომ რომ ეს შეცდომები მაგალითი უნდა გახდეს შეცდომებზე უნდა ვისწავლოთ სამწუხაროდ შეცდომები იქნება ამის გადასწორება რომ ვითხოვოთ ამაზე პასუხები მოითხოვს ჯელობას მოითხოვს კამას მოითხოვს გარჩევა კონსილიუმი მეტი რა არის განსხვავებული მოსაზრებების კოლეგიალური შეჯერება ერთ სივრცეში, ხო? ოღონდ ეს მსჯელობა არ უნდა იყოს პერსონალური, არ უნდა იყოს რაღაცა ჭრილში გადატანილი და უნდა იყოს დაფუძნებული ფაქტებზე და იმ ცოდნაზე, რაც იმ კონკრეტულ მომენტში თქვათ მეცნიერებას აქვს. ჩვენ ვიცით, ჩვეულებრივ ჩვენ ცხოვრების დილის გარჩევა, დილის შემოვლა, კონფერენცია, ხომეტი არაფერი არ არის. განსხვავებული მოსაზრებების შეჯერება არის მედიცინის ესე ვთქვათ საფუძველი. რა თქმა უნდა, გადაწყვეტილება მე უნდა მიიღოს პასუხისმგებლობა ექიმმა, მაგრამ აზრების გასვლა გამოსვლის გარეშე არაფერი არ გამოვა. გეთანხმებით აბსოლუტურად ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ დროში შეზღუდულები ვართ რომ თქვენთან საუბარი ძალიან საინტერესოა იმედია მომავალ გადაცემებშიც გვესტუმრებით ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო აზრი იყო დაფიქსირებული ჩემი აზრით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა დიდი მადლობა მოწვევისთვის საინტერესოა თქვენთან ყოველთვის ახლა კი ჩვენს მაყურებელს აქვს საშუალება რომ ნახოს სიუჟეტი რომელიც არის გადაღებული რესპუბლიკურ საავადმყოფოში ბოქსირებულ განყოფილებაში თბილისის რესპუბლიკური საავადმყოფო მრავალპროფილური კლინიკაა და ის 45 წელია უკვე ჩვენი ჯანდაცვის სისტემის ერთ-ერთი მძლავრი და განუყოფელი ნაწილია. ამ დროის განმავლობაში მას არც ერთხელ არ შეუცვლია პროფილი და ყოველთვის ღია იყო ფართო სამედიცინო მიმართულებებისათვის. თუმცა დღეს ხდება მსოფლიოში ის, რაც ხდება. პანდემიამ შეცვალა მსოფლიო დღის წესრიგი და მათ შორის რესპუბლიკურ საავადმყოფოსაც შეუცვალა არა მარტო დღის წესრიგი, პროფილიც კი. დღეს ის COVID ინფიცირებულ პაციენტებს ემსახურება. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით რესპუბლიკური საავადმყოფოს რეანიმაციული განყოფილების დასაწყისში, სადაც ამ ეტაპისთვის პროფილის ცვლილებიდან გამომდინარე განთავსებულია ბოქსირებული პალატები. ჩვენ უნდა გავესაუბროთ კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელს პროფესორ გულიკო ქილიფთარს. ჩვენს მაყურებელს რო უთხრათ, რამდენი პაციენტი ყავს რეანიმაციულ განყოფილებაში, რამდენი ყავს ინტენსიური მეთვალყურებისა და მკურნალობის ქვეშ. სულ წევს 23 პაციენტი, აქედან 5 პაციენტი არის შედარებით მძიმე, რომელსაც სწორედ ინტენსიური თერაპია ჭირდება და ისინი განცალკევებულნი არიან სხვადასხვა ბოქსებში. უმეტესობას აქვს ორმხრივ პნევმონია და საჭიროებენ სათანადო მკურნალობას, მაგრამ შედარებით მძიმე პაციენტები არიან მოთავსებული ინტენსიური თერაპიის ბლოკში. ყველა აპარატურა მზად არის, რომ урგენტულ სიტუაციაში ჩვენ სწრაფად დავეხმაროთ პაციენტს. შეგვიძლია ეს ყველაფერი ჩვენი თვალით? რა თქმა უნდა, შეგვიძლია. ჩემს უკან თქვენ ხედავთ ამ რეანიმაციაში ერთ-ერთ ყველაზე მობილიზებულ და ორგანიზებულ ადგილს, რომელიც აი ამ აპარატურით, აი ამ აღჭურვილობით ეს საწოლი მზად არის მიიღოს ერთ-ერთი ყველაზე მძიმე გართულებული COVID ინფიცირებული პაციენტი. ერთი პერიოდი თუ გვესმოდა ის, რომ რეანიმაციული საწოლების ნაკლებობა იქნება, ვენტილატორების ნაკლებობა იქნება, ბოლო პერიოდში წამოვიდა ახალი მოსაზრებები, რომ იცით, თლად მართვით სუნთქვა, ზე გადაყვანა არ არის პაციენტებისთვის უსაფრთხო და უნდა მაქსიმალურად იქნას თავიდან არიდებული, ან რაც შეიძლება სხვადასხვა საშუალებებით ჩანაცვლებული. ამასთან დაკავშირებით რო გითხრათ თქვენი აზრი. არის გარკვეული ფორმები, როდესაც საჭიროებს ის აუცილებლად ხელოვნურ სუნთქვაზე გადაყვანას და გარკვეული სტანდარტებით და რეჟიმებით მის მართვას, რომელსაც ასევე აქვს თავისი თავისებურებები, არის შესაძლებლობა, როცა პაციენტები და აგერ სულ ცოტა ხნის წინ ჩვენ ყავდა ასეთი პაციენტები, როდესაც ესეთი რთული მართვა ხელოვნური ვენტილაციით მას არ დასჭირდა და მივიღეთ საუკეთესო შედეგი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ გულიკო საინტერესო საუბრისთვის. მადლობა რომ დაგვითმეთ თქვენთვის ძალიან ძვირფასი დრო.
მე ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო სიუჟეტი გამოვიდა. დიდი მადლობა შენ და თუ ამისთვის და შენ მეგობრებს და კოლეგებს რესპუბლიკური საავადმყოფოდან, ადამიანებს, რომლებიც იბრძვიან ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ეს კლინიკა შენთვის და ჩემთვისაც, შენთვის უფრო მეტად რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემთვისაც მშობლიურია, იმიტომ რომ სტუდენტობის საკმაოდ ბევრი წელი მაქვს იქ გატარებული. მე სახელზე მეტი დრო მაქვს გატარებული და ნამდვილად ალბათ. წარმატებები ჩვენს კოლეგებს და კიდევ ერთხელ მათ დიდი მადლობა იმისთვის, რასაც აკეთებენ. ვუჰანში, ქალაქში, რომელიც ყველამ ვიცით, თავარი ბომბი აღმოჩნდა, განაცხადეს, რომ COVID ინფიცირებული ბოლო პაციენტი გაეწერა საავადმყოფოდან და ასეთი დიაგნოზით არც ერთი პაციენტი აღარ არის საავადმყოფოებში. უჰანში იზოლაცია დასრულებულია ამ ეტაპზე, მაგრამ გრძელდება რეგულარული ტესტირება პაციენტების. ამ მოვლენის პარალელურად ყურადღებას იქცევს ის, რომ რუსეთის საზღვრისპირა რეგიონებში არის მატება დაინფიცირებულების, არის ახალი შემთხვევების გამოჩენა და ეს დამოკიდებულია პირდაპირ იმაზე, რომ რუსეთიდან ხდება პაციენტების შედინება. ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი საყურადღებო დეტალი და მომენტია და როდესაც დადგება მოძრაობის აღდგენის საზღვრების გახსნის დრო, აი ზუსტად მაშინ იქნება მაღალი პოლიტიკური პასუხისმგებლობა გამოსავლენი, როგორი რეგულაციით, რა სიმკაცრით და რა დაშვებებით გაუხსნით ჩვენს ჩრდილოელ მეზობელს საზღვრებს. სამხრეთ კორეაშიც დაფიქსირდა საინტერესო შემთხვევა, უკვე გამოჯამრთელებულ პაციენტებს დაახლოებით 300 ადამიანს კვლავ დადებითი აღმოაჩნდა PCR ტესტით, თუ არ ვცდები, COVID-ზე დადებითი პასუხი მოვიდა ისევ, ანუ ფიქრობდნენ, რომ ამ ადამიანებს რეინფექცია ჰქონდათ, ანუ ხელახლა დაემართათ ინფექცია, თუმცა ეს არ დადასტურდა, როგორც აგვიხსნეს, უბრალოდ სისხლში ნარჩენი მოვლენები რჩება, რომელიც შეიძლება ლაბორატორიულად გამოვლინდეს, ანუ არა ის მოხდა, რომ ხელახლა დაინფიცირდნენ ადამიანები, რამაც ძალიან შეგვაშინა ყველა, არამედ უბრალოდ ლაბორატორიამ გამოავლინა ეს ყველაფერი. მთელი ამბავი გამოიწვია იმან, რომ ესე მოკლე დროში დაინფიცირებულ პაციენტს გაუმეორდა ინფექცია, უკვე აბსოლუტურად თავდაყირა აყენებდა ისედაც უცნობი ქცევის ვირუსს და ხო, როდესაც ჩვენ პოპულაციური იმუნიტეტს ველოდებით, ეს ყველაზე ცუდი განვითარება იქნებოდა ამ თეორიის და საბედნიეროდ დადასტურდა, რომ ეს ესე არ მოხდება და ეს ესე არ ხდება ამ ეტაპისთვის ყოველ შემთხვევაში. თუმცა მომავალში წინ რა გველოდება, არ ვიცით. წინ რა გველოდება სამწუხაროდ არ ვიცით და ეს პანდემია რა თქმა უნდა გაცდა ჯანმრთელობის დაცვის სისტემას და ეს პრობლემა უფრო დიდია, ვიდრე მხოლოდ ჯანმრთელობის პრობლემა და რა თქმა უნდა როგორც ყველაფერი ამ პლანეტაზე მოქმედებს ეკონომიკაზე. სავარაუდოდ, როგორც ექსპერტები ვარაუდობენ, საკმაოდ მძიმე პერიოდი გველოდება წინ ეკონომიკის თვალსაზრისით და ამ თემაზე სასაუბროთ გვყავს დისტანციური სტუმარი, PMC კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი გოგა ხიშტოვანი, ეკონომიკის ექსპერტი. მოგესალმებით გოგა. მოგესალმებით გოგა, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. დაგვითმეთ თქვენი ძვირფასი დრო. პირიქით მადლობა მოწვევისთვის. ის ძალიან ხშირად ისმის, იწერება ზოგიერთი ადამიანი, ესე დაუფარავად გამოთქვავს ხოლმე თავის აზრს, რომ იცით რა დროს ეკონომიკა, ექიმებმა თქვენი საქმე აკეთეთ, მედიცინა და ეკონომიკა და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ძალიან მცდარ ჭრილში განიხილება ხოლმე ეკონომიკის გარეშე, ფინანსური, ასე ვთქვათ, მინიმუმ სტაბილურობის გარეშე კეთილდღეობაზე აღარაფერს ვამბობ, მე გაძლევ გარანტიას, რომ მედიცინა დიდხანს ვერ იმუშავებს. თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით, რამდენად კავშირშია მედიცინა და ეკონომიკა განსაკუთრებით დღეს მსოფლიო პანდემიის პირობებში? ამ შემთხვევაში, ერთი რო თავი დავიმშვიდოთ, მე ვფიქრობ, საქართველოს მათ შორის გააჩნია საქართველოში ეკონომიკას, მთავრობას გააჩნია იმდენი რესურსი, რომ ყველა სცენარის გათვალისწინებით ჯანდაცვაზე ხარჯების ნაკლებობა არ გაკეთდეს, ამ თქმით მე არ გველი პრობლემას მართალი ვკითხრათ. უბრალოდ ამ შემთხვევაში ეს გლობალური ჯანდაცვის კრიზისი უკვე აისახა საქართველოში ეკონომიკაზეც. პირველეს ყოვლისა დასაქმების საკითხი არის სახსენებელი, იქიდან გამომდინარე, რომ დიდი ნაწილი მოსახლეობის დროებით ან დიდი ხნით უფრო დარჩა უმუშევარი, შესაბამისად ეს არის პრობლემა, რომელსაც აქვს ექნება გრძელვადიანი ეფექტი, რადგანაც ეს უმუშევრობა არ აღსდგა მაშინვე, ამ შემთხვევაში გაუჭირდება მოსახლეობას, გაუჭირდება სახელმწიფო ბიუჯეტს, რომ მოსახლეობას დაეხმაროს და ამას უკვე ექნება უფრო გრძელვადიანი უარყოფითი ეფექტები. აქედან გამომდინარე, კი რა თქმა უნდა კავშირი არის, ხო, მიწის შედეგი. გოგა, კრიზისი უკვე დაწყებულია, ჩვენ ხედავთ, აი მარნეულის კადრები ვნახეთ, სადაც ადამიანები რეალიზებას ვერ ახდენენ მათი მოყვანილი პროდუქციის და ასე შემდეგ. ეს პრობლემები
ჩანს. როგორ ფიქრობთ, მესმის რომ ექიმი არ ხარ და პროგნოზს ვერ გააკეთებ და ვერც რეკომენდაციას გასცემ ამ მიმართულებით, მაგრამ აი ამ შეზღუდვებთან დაკავშირებით რას ფიქრობ? რამდენი ხანი გაუძლებთ ამ შეზღუდვების პირობებში ცხოვრებას? ინფექციის რისკი გვესმის, გასაგებია, მაგრამ მეორე მხრივ ეკონომიკის ნგრევის ტალღაც შეიძლება უკან გამოვყვეს და სადღაც დაგვეწიოს, ხო? როგორ ფიქრობ, რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს ეს შეზღუდვები? ლევან, კარგი კითხვაა. ჩვენ პატარა კვლევა გავაკეთეთ, სადაც სცენარები განვიხილეთ ორ ჭრილში. ერთი იყო ეს ეკონომიკური ზრდის, უпростоრედ ამ შემთხვევაში ეკონომიკის მთლიანი სკლების სცენარები და მეორე იყო დასაქმებასთან დაკავშირებით. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაზე ცუდ სცენარად ავიღეთ, ანუ ყველაზე პესიმისტურ სცენარად ავიღეთ, მაგალითად, სცენარი, როცა 6 თვე გაგრძელდებოდა ლოკდაუნი, ანუ გულისხმობ მარტიდან 6 თვე, სადაც სექტემბრის შუამდე და შემდეგ 3 თვე ნელ-ნელა გაიხსნებოდა ეკონომიკა და უკვე ორ ნიშნამაჩვენებელს მიაღწია ეკონომიკის კლებამ, რაც ძალიან ცუდი მაჩვენებელია და ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფოს შეუმცირდება შემოსავლების საგადასახადო დაახლოებით 2.5-3 მილიარდი ლარით და ამავდროულად მოსახლეობის დიდი ნაწილი დარჩება უმუშევარი. რაც შეეხება კონკრეტულ ვადას, ერთადერთი რაც უნდა გვესმოდეს, ლევან, არის ის, რომ რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება, ასე ვთქვათ, ჩაკეტილი იქნება ეკონომიკა, პირველი მით უფრო მძიმე იქნება შედეგები, ანუ სახელმწიფოს დააღწევა შემოსავალი, მოსახლეობა დარჩება უმუშევარი და მეორე, რაც ასევე მნიშვნელოვანია და არანაკლებ მგონი, არის ის, რომ თვითონ გამოსვლის პერიოდიც გახანგრძლივდება. ანუ რაც უფრო დიდი ხანიდან, ასე ვთქვათ, ყარად შევა კრიზისში ეკონომიკა, მით უფრო გაგვიჭირდება შემდეგ ამ კრიზისიდან გამოსვლა. ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, იქიდან გამომდინარე, რომ თუ გაჩერდა ეკონომიკური საქმიანობა და ჩვენ ყველამ არა, მაგრამ დიდმა ნაწილმა ჩვენთაგანმა დაიწყო სხვა საქმიანობა, სხვა რეჟიმში გადავიდა თავისი საქმიანობის, მერე ძალიან ძნელია ისევ დაუბრუნდეს თავის პირველად სახლს, ხო? ანუ თუ დაქირავებით დასაქმებულმა რა თვითდასაქმება დაიწყო, თუ დიდ დასაქმებულმა შეცვალა თავისი პროფესია, ისევ რომ დაუბრუნდეთ ძველ ნორმას ეს გაძნელდება, ხოლო ეს თუ გაძნელდა, რა თქმა უნდა, თვითონ კრიზისიდან გამოსვლის პერიოდი გახანგრძლივდება. ძალიან საინტერესო კვლევაა თავისთავად ჩატარებული და კონკრეტული დრო გაქვთ თქვენ გათვლილი. ჩვენ ამ დროს მედიცინის ექსპერტებისგან გვესმის მოსაზრებები, რომ დროს ვერ დავასახელებთ, დრო და ბუნდოვანი მომავალი საკმაოდ ვაქცინაზეა დამოკიდებული და ჩვენ უნდა ვისწავლოთ COVID-თან ერთად ცხოვრება. როგორ წარმოგვიდგენია COVID-თან ერთად ცხოვრება ვისწავლოთ სამუშაო ადგილების გარეშე და ეკონომიკური მოძრაობების გარეშე. ამაზე თქვენი მოსაზრება ძალიან საინტერესოა. ცოტა რთული ის კითხვაა, მაგრამ ვეცდები მაინც გავცებ პასუხი. მე მგონია, რომ ამ ეტაპზე ეს გეგმის არსებობა ეს უკვე არის პოზიტივი. ვიცის, ეს 6 ეტაპიანი გეგმა, ეტაპობრივად ეკონომიკის გახსნის, პოზიტივი არის იმაში, რომ რაღაცა პროგნოზირებადი გახდა, როდის შეგვიძლია თითოეული ჩვენთაგანი დაუბრუნდეთ ძველ საქმეს. რაც უკეთეს გარემოს ქმნის, იმიტომ რომ რაღაც პროგნოზირებადია, ვიცი რომ რაღაცა ჩემი ბიზნესი ან ჩემი სამსახური 4 კვირაში დაიწყებს საქმიანობას და შესაბამისად აი ამ პროგნოზებს ვაგებ ამის საფუძველზე. რაც შეეხება ეს ასე ვთქვათ გეგმა დღევანდელ გამოწვევებთან მიმართებაში? რა არის იცით, აი ძალიან ძნელი დისკუსია. სხვადასხვა შეიძლება საინტერესო იყოს ესეთი რაც დისკუსიების მოწყობა, სადაც ეკონომისტები და სამედიცინო სფეროს სხვადასხვა გეკითხებიან ეკონომიკის ექსპერტებს, თქვა თავრობაში არის რამე ჯგუფი ან თუნდაც სამინისტროდან გეკითხებიან აზრს, არსებობს რამე ჯგუფი? ლევან, კი არის ჯგუფები, სადაც მსჯელობთ უფრო ეკონომიკის გახსნის საკითხებს, მაგრამ როგორც წესი ამ სამუშაოში არ არიან ჩართული სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები. ანუ შეიძლება თვითონ თავრობის შიგნით ეს ჯგუფი ერთად მუშაობს, მაგრამ როდესაც საუბარი არის რაღაცა ექსპერტული მოსაზრებების გაცვლაზე, აქ უფრო არის ესე თემატური ჯგუფები, მაგალითად ეკონომისტები სავარაუდოდ და ჯანდაცვის სპეციალისტები ცალკე სავარაუდოდ მსჯელობენ ამ საკითხებს. რაც შეეხება
იდეაში, პრინციპში კარგი იქნებოდა ისეთი ფორმატი, სადაც ეს საკითხები იქნებოდა განხილულ პარალელურად, რადგანაც აქ ყველას თავის პერსპექტივა გვაქვს. თქვენ ექიმებს და თქვენი პერსპექტივა, ჩვენ ეკონომისტებს ჩვენი პერსპექტივა და როგორც ესე ერთმანეთთან ძალიან არათავსებადია ხშირად. გოგა, ეთერში რა თქმა უნდა დროში შეზღუდულები ვარ, თუმცა ერთ ძალიან მოკლე შეკითხვას და იქნებ სწრაფად გვიპასუხო. ამ პირობებში, როდესაც გაჩერებულია სამყარო და იქნება რესტარტი. რამე ახალი ჰორიზონტები ჩანს ჩვენაირი პატარა და ღარიბი ქვეყნისთვის, რამე ჩანს წინ ისეთი, რომ შეიძლება დრო ვიხელთოთ ახლა და გავძლიერდეთ? ლევან, ყველა მიმართულებით ჩანს. ყველა მიმართულებით. დავიწყოთ ტურიზმი. თუ ჩვენ ასე ვთქვათ, მოახერხეთ დარწმუნება მსოფლიოში ტურიზმის მწვრთნელი ადამიანების, რომ საქართველო არის უფრო უსაფრთხო ქვეყანა, ვიდრე მისი უშუალო კონკურენტები, ეს ნიშნავს ახალ საფეხურზე ქართული ტურიზმის თვალს. იმიტომ რომ ვიცით, რომ ტურიზმი აღდგება და ეხლა არის შანსი ისეთი ტურისტი მოიზიდოს საქართველოში, რომელიც შეიძლება არასდროს არ ფიქრობდა აქ ჩამოსვლას. გავაგრძელოთ მრეწველობით, ხო, როგორც ზოგადი ტრენდია ევროპაში, ამერიკაში, მაგრამ განსაკუთრებით ევროპაში, რომ ის წარმოება, რომელიც მას გატანილი ქონდა აზიაში, როგორც წესი ჩინეთში ან ჩინეთის მეზობელ ქვეყნებში, უფრო ახლოს გადმოიტანოს, რადგანაც ეს რაღაცა ღირებულებათა ჯაჭვი, რომელიც არის ესე ვთქვათ, რომელზეც არის აგებული წარმოების პროცესი მთლიანი, ხო? ეს ახლოს იყოს უფრო კონტინენტთან ევროპას გულისხმობს. შესაბამისად, ეს კიდე ერთი შესაძლებლობაა, რომ მოვიზიდოთ უცხოელი წარმოებლები, როგორც საქართველოში, როგორც ქვეყანაში, რომელიც არის უსაფრთხო, სწორი კრიზისის მენეჯმენტის მაგალითი მოვიყვანოთ მართვა ამ არსებული კრიზისის და დავარწმუნოთ იმაში, რომ ჩვენ გვაქვს კარგი ბიზნეს გარემო. კი ამ ხრივაც გვაქვს შესაძლებლობა. იგივე ეხება განათლებას. თუ ჩვენ მოახერხეთ და აი ეს დისტანციური სწავლება, დისტანციური სწავლების მეთოდები ახალ საფეხურზე ავიყვანეთ, ეს თავის მხრივ გააზრდებს ჩვენი განათლების სექტორს და ის ცდელობა, რომ საქართველოში უცხოელი სტუდენტების მოზიდვა იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა ქვეყანაში განათლების სისტემის განვითარების, შეიძლება უფრო მარტივი გახდეს თუ სწორი დასკვნების გაკეთება და ასევე შეიძლება ძალიან დიდი პერსპექტივა გაუჩნდეს სამედიცინო ტურიზმს ამ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გოგა, საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო დისკუსიისთვის და მოდით ჩვენ ვიყოთ ის პირველები, რომელიც საჯარო სივრცეში ხშირად მოვაწყობთ მსგავს ჩართვას და მე პირობას გაკეთებთ, რომ შემდეგში ბევრად მეტ დროს დაგითმობთ და უფრო საინტერესო გავშალოთ. წარმატებას გისურვებთ და ჯანმრთელობას, რა თქმა უნდა. მადლობა, ნახვამდის. ჩვენ გავაგზავნოთ გადაცემა, ჩვენ ხშირად გვესმის ძალიან რომ დარჩით სახლში, თუმცა იმასაც ხვდებით, რომ სახლში დარჩენა ადვილი არ არის იმ ადამიანებისთვისაც კი, ვისაც სახლში კომფორტი და ოჯახური სითბო აქვს. ანუ წარმოვიდგინოთ, რა საშინელებაა ადამიანისთვის სახლში დარჩენა, სადაც მასზე ოჯახის წევრები ძალადობენ. და ის დარჩენილია ერთ-ერთზე პირისპირ და პრაქტიკულად დაუცველი. პანდემიის დროს მსოფლიოში იმატა ძალადობის რიცხვმა და დაახლოებით 30%-ია დასახელებული. ეს რა თქმა უნდა კატასტროფული მაჩვენებელია და ზომები, რომელიც COVID-19-თან საბრძოლოდ შეიძლება იყოს ეფექტური, ანუ შეზღუდვებს და იზოლაციას გულისხმობ, ძალადობის მსხვერპლთათვის პირიქით აღმოჩნდეს უფრო დამამძიმებელი და ზოგ შემთხვევაში სამწუხაროდ დამღუპელიც კი. საქართველოში ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით სტატისტიკა ისედაც არ იყო სახარბიელო, საკმაოდ მძიმე სიტუაცია ჰქონდა, თუმცა ეხლა გვეუბნებიან, რომ სტატისტიკა არ შეცვლილა, არა და მთელ მსოფლიოში ამბობენ, რომ საკმაოდ გაიზარდა, დაახლოებით 30%-ით გაიზარდა ოჯახში ძალადობის ფაქტები. საინტერესო თემაა და ამასთან დაკავშირებით შეგვიძლია ვნახოთ ახლა ვიდეო სიუჟეტი. თვითიზოლაცია შესაძლოა სასიკვდილო განაჩენი აღმოჩნდეს მათთვის, ვისთვისაც სახლი უსაფრთხო ადგილი არ არის. მე ახლა რუსთავში ვარ, მეგობრობის ქუჩაზე, სადაც 7 აპრილს ნასვამ მდგომარეობაში მყოფმა მამაკაცმა ჯერ ცოლს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა, შემდეგ კი საკუთარ დას აივნიდან გადმოგდებით ემუქრებოდა. საბედნიეროდ ორივე ქალი გადარჩა, რადგან მსხვერპლმა მოასწრო პატრულში დარეკვა. 112 გისმენთ. მოძალადე დააკავეს. ეს კონკრეტული შემთხვევა ფემიციდის გარეშე დასრულდა, თუმცა 2020 წლიდან მოყოლებული დღემდე 8 ქალია მოკლული ოჯახის წევრების მიერ.
26 წლის ქალი ქმარმა სამტრედიის იუსტიციის სახლში მოკლა. ქმრის მიერ 2 ქალია მოკლული. დასთან ერთად მან დღეს დილის 8 საათზე დედაც მოკლა. ახალგაზრდა ქალი ქმარმა ყარაჯალაშიც მოკლა. 18 წლის ბიჭმა მძინარე დედა და ბებია ნაჯახით მოკლა. საფრთხე კი უფრო მეტად იზრდება თვითიზოლაციაში, სადაც ქალები ყველაზე დაცულად უნდა გრძნობდნენ თავს. ძალიან მძიმე კადრები ვნახეთ და თუ დამეთანხმები. ჩვენ კიდევ ერთი დისტანციური სტუმარი გვყავს, ქალბატონი მარინა მესხი, პროექტის ევროკავშირი გენდერული თანასწორობის საუწყებათა შორისო კომისიის მხარდასაჭერად ხელმძღვანელის მოადგილე. მოგესალმებით, ქალბატონო მარი. მოგესალმებით. მივესალმებით ტელემაყურებელს. საკმაოდ მძიმე კადრები ვნახეთ ახლა და მინდა მაყურებელს აუხსნათ, რას ნიშნავს ოჯახში ძალადობა და ძალადობის საერთოდ რა ფორმები არსებობს. ეთილი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ მაყურებელს მივესალმები, რა ვიცი, ჯანმრთელობას და სიმშვიდეს უსურვებ პირველ რიგში. ეხლა რაც შეეხება თვითონ ძალადობას ოჯახში და ოჯახში ძალადობის ფორმებს, ხო, აქ მნიშვნელოვანია ყურადღება მივაქციოთ ბინარიან ოჯახში წევრები და რა ფორმებშია ძალადობა გამოხატული. ჩვენი კანონმდებლობით განმარტებული გვაქვს შემდეგნაირად, რომ ოჯახში ძალადობა არის ერთი წევრის მიერ მეორის მიმართ კონსტიტუციური უფლებების თავისუფლების დარღვევა და რა ფორმებით ეს არის ფიზიკური ძალადობა, ფსიქოლოგიური ძალადობა, ეკონომიკური, სექსუალური ძალადობა, იზოლება და უგულებელყოფა. ანუ აქ მნიშვნელოვანია ის ვიცოდეთ, რომ ოჯახში ძალადობა არ არის მხოლოდ ფიზიკური ძალადობა და ეს არ არის მხოლოდ სულხმას შორის ჩადენილი ძალადობა, იმიტომ რომ კანონში ჩვენ ოჯახის წევრების საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალი გვაქვს, სულხმარი, შვილები, მშობლები, ყოფილი მეუღლე, რა ვიცი, ნაშვილები, სიდიდე და ასე შემდეგ საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალი გაქვს. ფიზიკური ძალადობა ყოველთვის ანუ მნიშვნელოვანია იმის ცოდნა რომ ყოველთვის ფიზიკური ძალადობა არ აქვს. ფიზიკური ძალადობა რა არის? ცემა, წამება, უკანონო თავისუფლების აღკვეთა, ან ისეთი მოთხოვნების, საბაზისო მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობა, რაც გამოიწვევს ჯანმრთელობის დაზიანებას, ან რაც გამოიწვევს სიკვდილს. ფსიქოლოგიური ძალადობა ეს არის შეურაცხყოფა, შანტაჟი, ესეთი ფიზიკური ძალადობა თუ იწვევს ფიზიკურ ტკივილს, ფსიქოლოგიური ძალადობის დროს უფრო მორალური ტანჯვას, თუმცა ფიზიკური ძალადობაც არ არსებობს ალბათ მორალური ტანჯვის გამოწარმოშობის გარეშე, ხო? ეკონომიკური ძალადობა, როდესაც ეკონომიკური მოთხოვნების დაუკმაყოფილება, შემოსავლების განხორციელების შეზღუდვა, სექსუალური ძალადობა, სექსუალური კავშირი იძულებით, ხო? იძულებას რაც შეეხება თვითონ იძულება ცალკე ფორმად გვაქვს ჩვენ კანონმდებლობით, ეს არის ესე იგი მისი საწინააღმდეგო სრულის განხორციელება, ხო, იძულება შეასრულოს პირმა ის მოქმედება, რომელიც არ უნდა გასაგებად რო თქვა, არ უნდა რომ შეასრულოს და არ შეასრულოს ისეთი მოქმედება. თვით მსოფლიო სტატისტიკას რასაც გადავხედეთ, ჩვენ მოიმატა საკმაოდ ტრაგიკული ციფრი, 30% ძალიან ბევრია. გასაგებია რომ თვითიზოლაციის პირობებში მოხდა მატება, თუმცა ამას თავისი ახსნა ჭირდება, რატომ მაინც და მაინც თვითიზოლაციის პირობებში და რატო გადაწყდა საქართველოში გამოგვეცხადებინა ის, რომ ვიცით რა არ მოიმატა, რატო აპირებენ ჩვენთვის ამის შემოსაღებას, რამეთი გამორჩეულები ვართ, თუ კიდევ უფრო განსაკუთრებული ყურადღება მივაქციეთ საქართველოში ჩვენ თქვათ ძალადობის მსხვერპლებს. წესით სტატისტიკის რიცხვები დაახლოებით მსგავსი უნდა იყოს. თუმცა ჩვენ გვითხრეს, რომ იცით არ შეცვლილა საქართველოში ეს რიცხვები და რაც შეეხება სტატისტიკის ზრდას, აი ძალიან მოკლედ შევეხები ორ ასპექტს, თუ შეიძლება და უპასუხებ თქვენ კითხვასთან. ეხლა ერთია რომ ჩვენ პანდემიის პირობებში ვაკონტროლებთ, ანუ რა არის აქ რისკები რასთან არის დაკავშირებული, ხო, რატო იმატებს ზოგადად რა. აი ამ მიზეზის განმარტებამ და ეხლა პანდემიის პირობებში ჩვენ შეგვიძლია დავასახელოთ კონკრეტული რიცხვები ჯანმრთელობის კონტროლის, ხო, ჯანდაცვის მიმართულებით, რომ აი ამდენი მსხვერპლი ყავდა, ამდენი გამოჯანმრთელებული, გარდაცვლილი და ასე შემდეგ. მაგრამ პანდემიის ეკონომიკური და ფსიქოლოგიური ეფექტები, შედეგები ჩვენ ჯერ კიდევ წინ გვაქვს და მე ძალიან ბევრი ასე ვთქვათ პროფესიული დისკუსიების მონაწილე რაც ამ პერიოდის განმავლობაში ვარ, ჩვენ ყველანი ვთანხმდებით იმაზე და მარტო ჩემი პოზიცია არ არის ეს, ბევრი თანამოაზრე ყავს, რომ ჩვენ ვდგავართ აუცილებლად დავდგებით ამ მატების წინაშე. ძალიან კატეგორიულად ესეთ მკვეთრი მატება არა გვაქვს, მაგრამ სტატისტიკა ზოგადად ორი ასპექტს როცა ვეხები, ერთი არის რომ როდესაც იმატებს შემთხვევების რაოდენობა და მეორეა როცა შემთხვევების გამოვლენის რაოდენობა იმატებს. თუ გამოვლენა იმატებს, კარგია ეს პოზიტიური შესაფასებელია, რომ ეს სწორად დაგეგმა სტრატეგია სახელმწიფომ, რომ არც ერთი შემთხვევა განუცხადებელი და შესაბამისი სამართლებრივი რეაგირების გარეშე არ დარჩეს. მაგრამ ჩვენ ვთანხმდებით იმაზე, რომ იმატებს შემთხვევების რაოდენობა და კიდევ უფრო მეტად მოიმატებს. ეხლა რაზე დაყრდნობით ვამბობთ ამას, ხო? რატომ იმატებს და რატომ მოიმატებს ეს რაოდენობა?
გაფორმება, ხო? ეს არის ერთი რომ ჩაკეტილი სივრცე ხა, ჩაკეტილი სივრცე თავისთავად წარმოშობს გარკვეულ აგრესიას, ხო? ზრდის უბრალოდ აგრესიას და ეს რა ქვია, სტრესული გარემო თუ ახლავს, ამას კიდევ კარგად არყევს ჩვენ გაწონასწორებულობას, ხო? მით უმეტეს ამას ემატება რა, ეხლა დროის, სივრცის, ტექნიკური საშუალებების კონტროლი, ანუ ისეთი რაღაცების მენეჯმენტი, რაც მანამდე არ შეიძლება არ დგარიყო ასე აქტიურად, იმიტომ რომ დარჩის სახში ნიშნავს იმას, რომ არასოწოვან ბავშვებს შეიძლება გაკვეთილები აქვს, სტუდენტს ლექცია აქვს. გასაგებია ამ თვითიზოლაციის პირობებში ერთ სივრცეში ადამიანები დიდ დროს ატარებენ და გასაგებია რომ ძალადობის ფაქტები მოიმატებს. ქალბატონო მარი, როგორ დავეხმაროთ ასეთ ადამიანებს? არსებობს თუ არა მათთვის რაიმე ან ცხელი ხაზი ან რაიმე აპლიკაცია, რომელიც შეიძლება გამოიყენონ და გამომჟღავნდეს ეს ოჯახში ძალადობის მსხვერპლი, ასე ვთქვათ, და დახმარება ითხოვოს ადამიანი. არსებობს ესეთი ცხელი ხაზები, დიახ, და მით უმეტეს აი ამ ჩაკეტილ სივრცეში, როდესაც მსხვერპლი და მოძალადე ერთად იმყოფებიან და იმყოფებიან 24 საათის განმავლობაში და ამას თუ ის დაემატება კიდევ რომ მოძალადე შეიარაღებული არის ოჯახში ძალადობის და სიცოცხლე იარაღის გამოყენების ბრალდებით, თავად პირველი პოლიციელი ცოტა რამდენიმე დღის უკან დააკავეს, ხო? შესაბამისად, ეს ნიშნავს იმას, რომ სახლში მოძალადის და მსხვერპლის ყოფნა გარკვეულად მიწვევს ამ კონფლიქტს და შესაბამისად უნდა არსებობდეს ეს საშუალებები, რომლებიც დაეხმარებიან. უკაცრავად ხალხმარი გაწყვეტილებ. ბოდის გიხდი, ჩვენი დრო შეზღუდულია და ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ ჩვენს მსვენელს, ჩვენს მაყურებელს ძალადობის მსხვერპლებს, ამ პოტენციურ მსხვერპლებს გავაგებინოთ ის, რომ ისინი არ არიან მარტო და მათთვის დახმარების გზები არსებობს და კონკრეტულად რომ დავასახელოთ ის ნომრები, რაზე შეიძლება ყველაზე ხელმისაწვდომი დახმარება რომ ითხოვოს სწრაფად. ეს არის 112 როცა რეკავენ 112-ზე, ან არსებობს ასევე მობილური აპლიკაცია, როდესაც მსხვერპლი მოკლებულია იმის საშუალებას, რომ დარეკოს და ისაუბროს და მობილური აპლიკაცია არსებობს ამისთვის, როდესაც მსხვერპლი იყენებს აპლიკაციას, თუ მსხვერპლი მოკლებულია ამას და ტელეფონი არ ამგამ, თქვათ, ამის შესაძლებლობა არ აქვს, რომ ყველა ჩვენთაგანი ვინც შეიძლება ამის შესახებ ვიცოდეთ, რომ მსხვერპლს დავეხმაროთ, მსხვერპლისთვის ესეც მნიშვნელოვანია ამისოდნა, რომ ის მარტო არ არის და სწორი დაეხმარებიან, გარდა ამისა 116-006 ცხელი ხაზი, სადაც უკვე რამდენიმე ენაზე მომსახურება არის მათ შორის და სადაც შეუძლია დარეკოს და ითხოვოს დახმარება. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონმა, ბოდის გიხდით შეგაწყვეტინეთ, უნდა დავემშვიდობოთ ჩვენს სტუმარს, მადლობა ნამდვილად საინტერესო და ინფორმაციული ჩართვისთვის, უნდა დავემშვიდობოთ ასევე ჩვენს მაყურებელს, ჩვენ ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით, შაბათს საღამოს 7 საათზე შევხვდებით ფორმულაზე. ჯანმრთელობას გისურვებთ.